სრულად ერთმანეთისგან დამოუკიდებლად დაიგეგმა გერმანიის ელჩთან ინტერვიუ და ქართულ გერმანული რეპროდუქციული ცენტრის მოკითხვა, სადაც უკვე 2 წელიწადია გერმანული ხარისხის მომსახურებით ადამიანები ცხოვრებისგან უმნიშვნელოვანეს საჩუქარს, შვილის სკოლის შესაძლებლობას იღებენ. უშვილობის პრობლემა მთელ მსოფლიოში ყოველთვის იყო, არის და სამწუხაროდ მომავალშიც იქნება. წლებმა, გამოცდილებამ და მეცნიერებამ შეძლო, რომ პრობლემა განაჩენი არ არის. და უშვილო წყვილებს მაღალპროფესიონალური კონსულტაციისა და ჩარევის შედეგად ქართულ გერმანული რეპროდუქციული ცენტრის გუნდის წევრების დახმარებით. იცით რამდენი? 82 ბავშვი დაიბადა და მათი რაოდენობა მალე 150-საც გადააჭარბებს. კარგი, მოდი ახლა თათია კაკიაშვილის მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ ამ თემაზე და ვიდეო ისტორია. ამ ვიდეო ისტორიას ბარემ მოდი მოყვება ჩემი ინტერვიუ ნინო მუსერიძესთან, რომელიც GGRC-ს მართველი პარტნიორია და კლინიკური დირექტორი. ძალიან საინტერესო საუბარი გამოვიდა მასთან და იმედია მომავალშიც მექნება საშუალება ასევე ვესაუბრო ამ კლინიკის კიდევ ერთ დამფუძნებელს, გიორგი არჩვაძეს. ნუ ეს მშობლები მის დაბადებას თითქმის 10 წელი ელოდნენ. კურნალობას და იმის დადგენას, თუ რატომ არ ჰყავდათ შვილი, ნინი და ლევანი წლები უშედეგოდ ცდილობდნენ. ბოლოს მივიდნენ იმ გადაწყვეტილებამდე, რომ ქართულ გერმანული რეპროდუქციული ცენტრისთვის მიემართათ. ცდამ გაამართლა და გაჩნდა ნოე წვერავა. რაღაც დროის შემდეგ, უკვე სადღაც 10 წლის შემდეგ, რეალურად თუნდაც ჩამოვყალიბდით იმაზე, რომ ინვიტრო განაყოფიერება უნდა გაგვეკეთებინა, პირველ რიგში ეს იყო ამ იდეამდე უნდა მივსულიყავით, ეს იყო მთავარი. ძალიან ბევრი მკურნალობასთან ერთად მოლოცვილი გვაქვს მთელი ალბათ საქართველოში, ყველა ის კუთხე, კუნჭული, სადაც შეიძლება, სადაც კი დაგვიგია, რომ აი აქ უშვილო წყვილები დადიან. ამას ილოცნობ, მე ვთვლი, რომ ყველა დეტალი ერთად არის თავშეყრილი და ყველა დეტალი ერთად თავშეყრით მოხდა ამ პატარა საყვარელი არსების დაბადება. ყველას დიდი მოლოდინი ჰქონდა ნოეს დაბადების. რა თქმა უნდა, ყველა ბედნიერი იყო, რომ დაიბადებოდა ნოე. პირიქით ყველას უხაროდა, არანაირი დისკომფორტი არ მიგრძნია ხალხისგან. პირიქით ყველა გვერდში მედგა და აი დღესაც უამრავი ადამიანი მწერს და უამრავ ადამიანს ვეხმარები, რომ ანუ გზა უჩვენო სასურველ შედეგამდე, რომ მივიდნენ ადამიანები. ნინის და ლევანის მსგავსად ქართულ გერმანული რეპროდუქციული ცენტრის დახმარებით უამრავი წყვილი გახდა მშობელი. თავად ცენტრის დაარსების ისტორია კი 25 წლიანი გამოცდილების დაგროვების შემდეგ იწყება, თუმცა მას წინ ფონდის შენთვის შექმნა უძღვის. ცენტრის გუნდი უშვილო წყვილების დახმარების მოტივით გაერთიანდა, რადგან აღმოჩნდა, რომ მხოლოდ ფონდის მეშვეობით შვილის სკოლის მსურველი ყველა წყვილის დახმარება შეუძლებელი იყო. როდესაც არსებობს კლინიკა, რომელიც მუშაობს აგრეთვე უცხოელ პაციენტებზე, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ჩვენი მოგების 20% ჩავრიცხოთ ფონდში და შესაბამისად ამით უფრო მეტი დახმარება გაუწიოთ ამ პრობლემის მქონე ადამიანებს. GGRC-ის კლინიკური დირექტორის თქმით, ყველა პაციენტს, რომელსაც შვილი არ ჰყავს და ამასთან შეუძლია საკუთარი გენეტიკური შვილი ჰყავდეს, ამ პრობლემის გადაჭრის შესაძლებლობა ფონდის შენთვის თანა დაფინანსებით აქვს. ჩვენ ვეხმარებით ყველა იმ წყვილს, ვისაც აქვს 3000 ლარამდე შემოსავალი, აქვს ქორწინების მოწმობა, არიან საქართველოს მოქალაქეები და დღევანდელ დღეს 82 ბავშვია დაბადებული უკვე ფონდის შენთვის დახმარებით და კიდევ 67 ქალბატონია ორსული, რომელიც ელოდება ბავშვის დაბადებას. შესაბამისად ვფიქრობ, რომ საკმაოდ ბევრი ბავშვი დაიბადება ამ ფონდის დახმარებით და ჩვენ ძალიან ბედნიერი ვართ ამით. სოფლიოში უშვილობის პრობლემა ყოველთვის არსებობდა და სამწუხაროდ ეს დღესაც აქტუალურია. პროცენტულად მამაკაცის უშვილობა უფრო ხშირია, ვიდრე ქალის. თუმცა რეპროდუქტოლოგების თქმით, სასიხარულო დღეს ისაა, რომ უშვილო წყვილების მომართვიანობა მკვეთრად გაზრდილია, რაც პრობლემის გადასაჭრელად პირველი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია. ქართულ გერმანული რეპროდუქციული ცენტრი უშვილო წყვილების დახმარებას ხელოვნური, ანუ ინვიტრო განაყოფიერების მეთოდითაც სთავაზობს. ეს არის ჩვეულებრივი დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგია. როგორც ის ოპერაციები, რომლებიც გულის თირკმლის გადანერგვას ხება, ხო, დღევანდელ დღეს 21 საუკუნეა და ეს სიახლეა უბრალოდ. არის პაციენტი, რომელსაც ჩვეულებრივად ჩვენი დახმარების გარეშე პრაქტიკულად შეუძლებელია რომ ეყოლო შვილი, მაგალითად ქალს, რომელსაც 2 მილი არ აქვს. ან გარეორსულობა ქონდა 2 და არ აქვს მილების პრობლემა აქვს. არის აზოოსპერმია, ანუ ნულია სპერმატოზოიდის რაოდენობა ეაკულაციაში. ამ შემთხვევაშიც აუცილებლად ინვიტრო განაყოფიერებაზე მიდის ესეთი პაციენტი.
მე არ ვამბობ შემთხვევებს, როდესაც შესაძლებელია ბუნებრივი განაყოფიერებით მივიღოთ შვილი. ესეთი კლინიკები, რომელსაც მომართავენ, ანუ რეპროდუქციული ცენტრები, მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენ ყველაფერს ვასრულებთ, ანუ როგორც ვეხმარებით ასე ბუნებრივად დაორსულებაში, ასევე გვაქვს საშუალება დავეხმაროთ დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიით. ქართულ გერმანული რეპროდუქციული ცენტრის წარმომადგენლები ამბობენ, რომ რეპროდუქციის მიმართულება საქართველოში დღეს უკვე კარგად განვითარებულია. შესაბამისად, ბაზარიც საკმაოდ კონკურენტუნარიანია. რაც მთავარია, ცენტრს დღეს ქართულ წყვილებთან ერთად უცხოელებიც ხშირად მიმართავენ, რაც სპეციალისტების მაღალ კვალიფიციურობაზე მეტყველებს. ამის დასტურია ისიც, რომ სულ რამდენიმე დღეში იგეგმება კონფერენცია, სადაც ქართულ გერმანული რეპროდუქციული ცენტრის გუნდის წევრები საკუთარ გამოცდილებას კოლეგებს გაუზიარებენ და მსოფლიოს წამყვანი ქვეყნების სპეციალისტებთან ერთად რეპროდუქციული მიმართულებით დაინტერესებულ მედიკოსებს ცოდნას გაუღრმავენ. კონფერენცია, რომელიც ტარდება, ეს უკვე მეორეა. პირველი კონფერენცია სრულიად უსასყიდლოდ ჩატარდა, ანუ საერთოდ გადასახადია GGRC-ს დაფინანსებით მოხდა და მე ვთვლი, რომ ყოველ წელიწადს ჩატარდება ესეთი კონფერენციები და ძალიან გვინდა. ეს არის ძვირადღირებული სერვისი და გარდა სერვისისა, სწავლითაც საკმაოდ რთულია, ისწავლო, წახვიდე უცხოეთში, ეს საკმაოდ ძვირადღირებულია. აქედან გამომდინარე გვინდა, რომ ახალგაზრდა თაობას მივცეთ საშუალება, გაიზარდონ, გახდნენ კარგი სპეციალისტები, რადგან ჩვენც გვჭირდება ისინი, ვინც ჩვენს მერე გააკეთებენ იგივეს, რასაც ჩვენ. ახლა მომავალში გაფართოვდება კლინიკა, გვექნება სასწავლო ცენტრი. ეს იმით უკეთდება, რომ ჩვენი ექიმები გადამზადდნენ, უფრო მაღალი კვალიფიკაციის მქონე ექიმები გახდნენ. ჩვენს მიერ მოხდება უცხოელი სპეციალისტების მოწვევა, ვინც ჩვენ კადრებს გადაამზადებს. არამხოლოდ ჩვენ კადრებს, არამედ ნებისმიერ ქართველ ექიმს ეს სურვილი გაუჩნდება და არამხოლოდ ქართველ ექიმებს. მადრე საქართველოში ჩამოდის პაციენტი, იმიტომ რომ ფასის გამო ფასი იყო შედარებით დაბალი, ვიდრე მსოფლიოს სხვა ქვეყნებში, მაგრამ დღეს შეიცვალა ეს მიდგომა, იმიტომ რომ ფასები გათანაბრდა მსოფლიოში და დღეს პაციენტი ირჩევს საქართველოს ხარისხის გამო, იმიტომ რომ ის იღებს მაღალ კვალიფიციურ მომსახურებას სამედიცინო საქართველოში. ასე რომ ნებისმიერი პრობლემის გადაჭრის მთავარი ფაქტორი დროა და სწორედ რეპროდუქტოლოგების დროული ჩართულობაა უშვილობის მკურნალობის ერთადერთი გზა. გზა, რომელსაც საბოლოოდ ნანატრ პატარამდე მივყავართ. დინო, მადლობა ორზანებისთვის. იხარია თქვენი მასპინძლობა ფორბსში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბიზნესი, რომელსაც დაგვაინტერესა და რომელზეც ვსურსაობარი, თქვენ მისი მართველი პარტნიორი, მიმართულების დირექტორი ბრძანდებით. ერთ-ერთმა ასევე დამფუძნებელმა, რომელიც ფორბს ოღონდ გამოცემას სტუმრობდა, გიორგი არჩვაძემ, ორი წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვან შედეგებზე ისაუბრა, რომელიც ზოგადად ბიზნესისთვის არ არის დამახასიათებელი ესე სწრაფად ესეთი შედეგები. ამ ბიზნესზე, როცა ვსაუბრობთ მედიცინაზე, ყოველთვის არის პრობლემა ის, თუ ვინ აკეთებს ამ ბიზნესს. ანუ აქ არის ორი ადამიანი, პარტნიორობა, იურისპრუდენცია, დიახ, და მედიცინა. ანუ პროფესიონალი იურისტი და ექიმი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთვლი, რადგან მე პრაქტიკულად საფუძვლებიდან დავიწყე მედიცინაში მოღვაწეობა, ანუ რა სფეროშიც ვარ და რეალურად სრულად ვიცნობ ამ სფეროს. აქედან გამომდინარე, ზუსტად ვიცი რა არის რა მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ამან იმუშაოს. შესაბამისად, ხარისხი, ეს არის მნიშვნელოვანი და იცით რა, ძალიან ხშირად მედიცინას მართავენ ან ფინანსისტები, ან იურისტები. ეს შეცდომაა. დიახ. მე ასე ვთვლი, მხოლოდ სერვისი შეუძლებელია ხარისხის გარეშე. უნდა იცოდე, რაზე მუშაობ, რას აკეთებ, რა გუნდთან ერთად ქმნი ბიზნესს და შესაბამისად ყოველთვის გექნება წარმატება. GGRC-ის მაგალითზე, როგორ არის ეს ფუნქციები გაყოფილი თქვენს და პარტნიორს შორის სამ შემთხვევაში? მე ვარ კლინიკური დირექტორი და რეალურად, იცით რა, ამ შემთხვევაში, როცა ჩვენ საუბრობთ ქართულ გერმანულ რეპროდუქციულ ცენტრზე, ანუ GGRC-ზე, ეს არის კლინიკა, რომელიც ემსახურება რეპროდუქციას, ანუ უშვილობას. შესაბამისად, ეს არის სფერო, რომელიც არ არის მხოლოდ საქართველოსთვის საინტერესო, ეს არის საინტერესო მთელი მსოფლიოს მასშტაბით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რატომ იურისტი ამ შემთხვევაში, რადგან იცით, სამედიცინო ტურიზმია ყველაზე მომგებიანი ამ სფეროში და საქართველოს თავისი ლოიალური კალამდებლობით და მე ვფიქრობ, რომ ეს კალამდებლობა ძალიან კარგია და არა მარტო პაციენტისთვის, რომელიც ჩამოდის საქართველოში, არამედ იმ სუროგატი და დონორებისთვის, რომლებიც საქართველოდან აყავთ ხოლმე, რადგან
ყველაფერი, ყველა ფუნქცია განსაზღვრულია ჩვენს კანონმდებლობაში. არანაირი პრობლემა ამ შემთხვევაში არ იქნება, თუმცა სხვა ქვეყნებში, რომლებიც ჩვენ კონკურენციას გვიწევენ, ეს არის მაგალითად უკრაინა, რუსეთი, თუნდაც ამერიკა, მათ არ აქვთ ასეთი კანონმდებლობა, როგორც საქართველოს. შეზღუდვებია მეტი? კი, ბევრი შეზღუდვა, შესაბამისად, შეზღუდვის გარდა, სუროგატ დედას მაგალითად აქვს უფლება, როდესაც გააჩენს, გითხრათ, რომ არა, მე დღეს შვილს არ გადმოგცემთ. შესაბამისად, აქ წავა ძალიან ბევრი დავა და ასე შემდეგ და აქ ძალიან ბევრი დისკომფორტი აქვს თვითონ პაციენტს. ჩვენთან. ნინო, თქვენი პარტნიორი და კომპანიის გენერალური დირექტორი ბატონ გიორგი არჩვაძე ფორბსთან საუბარში მიუხედავად რეგულაციებისა, რომელზეც ქართულ რეგულაციებზე ისიც ასევე ხაზგასმულად ლოიალურად საუბრობს, მაგრამ კონკურენციაზე საუბრისას მაინც ორ ქვეყანას, რუსეთს და უკრაინას ასახელებს როგორც ნომერ პირველ ქვეყნებს. რასთან გვაქვს საქმე და ალბათ მთავარი კითხვა, რის გამოც გთხოვეთ მობრძანება, ჩვენი კონკურენტული უპირატესობა კანონმდებლობის და რეგულაციების გარდა რაში გამოიხატება? სწორედ იმას ვსაუბრობდით, რომ სუროგაციასთან მიმართებაში კონკურენტები ნამდვილად არიან, რადგან ფასი დაახლოებით ერთი და იგივეა საქართველოს და ოდნავ მეტია, დაახლოებით 10-20%, და ეს არ არის მცირე თანხა, როდესაც ეხება იმით, რომ განაყოფიერებას და თუნდაც სუროგაციის თემას, მაგრამ იცით, ზუსტად ეს არის, რომ კანონმდებლობაში ხელს აწერს სუროგატი დედა იმაზე, რომ ბავშვს გადასცემს მშობლებს, მხოლოდ მაშინ, როდესაც მშობიარობა დგება. და ჩვენთან საქართველოში, როდესაც თქვენ ხდებით სუროგატი, ანუ ხელს აწერ იმაზე, რომ პასუხს აგებ, რომ ბავშვს გადასცემ აუცილებლად მშობლებს, და მშობლები არიან ის ქალბატონი და ის მამაკაცი, რომლებიც იყვანენ სუროგატ დედას. და ეს თავიდანვე ნოტარიუსთან ყველა ხელშეკრულება განსაზღვრული. აბსოლუტურად ყველაფერი განსაზღვრულია, რა თანხას იღებს სუროგატი და რა თანხას იხთიან და როგორ. მაშინ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება თუ არა ჩავთვალოთ, რომ იყო მთავარი განსაზღვრული წარმატებისა, რაზეც ორი წლის თავზე აცხადებს GGRC-ს და ზოგადად ეს ინდუსტრიაც. ესეთი პროექტი გვაქვს გარანტირებული პაკეტები, ანუ. ანუ. თუ ჩვენ გარანტირებულად არ შევქმნით ორი წლის განმავლობაში შედეგს არ დავდებთ, დიახ, შედეგზე ვარ ორიენტირებული სრულად, მაშინ მე ვაბრუნებ თანხას განსაზღვრული რაოდენობით, ანუ 80%, რადგან 20% სახელმწიფოში მიდის. ასეთი ანუ ფაქტიურად წაუგებელ შეთავაზებას უკეთებთ. აბსოლუტურად. მინუს რეგულაცია, რაც სახელმწიფოს ვალდებულება. კი ბატონო. ეს ქმნის მუდმივ ინტერესს, ეს ერთი. მეორეც ჯერ არ მქონია ორი წლის განმავლობაში არც ერთი შემთხვევა, როცა მე დაგიბრუნებიათ თანხა? არა, არა, არც ერთი და არც მექნება, რადგან ვარჩევ პაციენტს მე. ვიცი რა უნდა ავარჩიო, ვიცი რა უნდა ვნახო და რა შემთხვევაში შემიძლია ვთქვა კი. რა წილი მოდის ნინო ეგრეთ წოდებულ ასე ვთქვათ უცხოურ რა დავარქო ნაკადებზე თქვენს კლიენტებზე, რომელიც ასევე მრავლად ყავთ? კი ბატონო, იცით, თავიდან სანამ კლინიკას შევქმნედით, მე ვმუშაობდი ჟორდანიას ინსტიტუტში, შემდგომ მარდალეიშვილ სამედიცინო ცენტრში, წილობრივად იქ, იცით, თან დროს მოაქვს პროგრესი და შესაბამისად განვითარება, აქედან გამომდინარე საქართველოსაც თავის სახელი უკვე აქვს საკმაოდ კარგი მსოფლიო ბაზარზე და დაახლოებით რეპროდუქციის მსოფლიო ბაზარზე. მსოფლიო ბაზარზე. მიუხედავად იმისა, რომ ქართველი პაციენტი ხშირად მიდის თურქეთში ან სხვა ქვეყანაში, იმიტომ განაყოფიერებს. ეს ფენომენია ქართული მენტალობის, კი. არვენდობის საკუთარს და აუცილებლად კარგია სხვა. ეს მედიცინასთან მიმართებაში ალბათ ყველაზე თქვენი პირადი და თქვენი კლინიკის მსგავსი შედეგები ამ ნაკადს გარეთ არამცირებს? იგივე არის ეს მენტალობა, არ დაირღვა ნინო ოდნავ მაინც? იცით რა, ვერ გეტყვით რომ დაირღვა მენტალობა, თუმცა ნახეთ, კომპანიები, რომლებიც დაუშვათ მუშაობდნენ სხვა ქვეყნებში ან მუშაობდნენ დაუშვათ სხვა კლინიკებში, გადმოვიდნენ ჩემთან იქიდან გამომდინარე, რომ მე ვარ, დიახ, დაპარტნიორდნენ ჩვენთან, რადგან მე ვარ შედეგზე ორიენტირებული და მე არ მაინტერესებს რას, ანუ ნახეთ, პროცედურები ფინანსურად მომგებიანია, მე როგორ მეტი პროცესი სრულად შევთავაზე და მე ორიენტირებული ვარ და ჩემი ექიმიც ორიენტირებულია იმაზე, რომ აუცილებლად პირველსავე გადატანაზე დადოს შედეგი. ბიზნესის წარმატებულობაზე ყოველთვის განსაზღვრული იყო ეს განათლების ინდუსტრიაში, სხვა შორის ესევე ჩანს როგორც სამედიცინო ინდუსტრიაში, უცხოური ნაკადები.
დღეს მიიღება მსოფლიოში დემოგრაფიასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი, მე ვიტყოდი, რევოლუციური, ეპოქალური გადაწყვეტილებები. რამდენიმე კვირის გადაწყვეტილება არის ჩინეთისა, რომელმაც ათწლეულების განმავლობაში დამკვიდრებული თემა ერთი ოჯახი, ერთი ბავშვი დაარღვია და სამი შვილის ყოლის უფლება მისცა. თქვენი პარტნიორი იმავდროულად ნიო საუბრობდა მათ შორის ჩინურ აქტიურობაზე თქვენს კლინიკასთან მიმართებაში. თქვენ როგორც ამ კლინიკის დამფუძნებელი და მართველი პარტნიორი, რას იტყვით? იცით, არის ზუსტად იმ კანონმდებლობის გამო, რომელიც ჩინეთს ჰქონდა, რომ ერთ ბავშვზე მეტის გაჩენის უფლება მათ არ ჰქონდათ, ხო? რეალურად გაჩნდა ინტერესი ინვიტრო განაყოფიერების მიმართ. რატომ? თუ გჭირდება და უშვილობა გაქვს, შეგიძლია გააჩნდეთ ტყუპი. გამიგეთ, ანუ შესაბამისად ეს არ იყო ყოველთვის ამეცნიერო ჩვენებით, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მიმართავდნენ ხოლმე იმას, რომ მათაც უნდათ ყოველდათ ორი შვილი. თქვენი კლიენტების პორტფელში რა აერონების ადგილობრივების გარდა, ნინო რა აერონების და რა ჩვენთან ძირითადად არის ისრაელი. ყველაზე მაღალი ნაკადი არის ისრაელიდან და ვთვლი, რომ ძალიან კარგად მუშაობს ისრაელი. ისრაელში საერთოდ სამი შვილი სანამარე ყოლება ინვიტრო განაყოფიერება სრულად ფინანსდება. ნინო, რეპროდუქციული კლინიკის გეგმები მინდა კითხოთ. ეს გეგმები შემიძლია თქვა უკვე ფრთხილი ოპტიმიზმით, მაინც პოსტპანდემიურია ამ ვითარებიდან გამომდინარე. ნელ იკრებს სალას ოპტიმიზმი ბიზნესში. რამდენად დაისახა ეს ყველაფერი თქვენს ბიზნესზე და გეგმები? მე ვიცი, რომ სამეცნიერო მიმართულებითაც, გარდა იმისა, რასაც თქვენ ვთქვათ პირადად ასწავლით, ცენტრის ჩართულობა იქნებოდა ეს სამეცნიერო კონფერენციები. რა გეგმები აქვს როგორც ბიზნეს, ასევე სამეცნიერო თვალსაზრისით? ეცეთ, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ სამეცნიერო ბიზნესი გვაქვს, ჩემთვის ბიზნესი მარტო ბიზნესი არ არის. მე მაქვს საკმაოდ სოციალური პასუხისმგებლობიანი ბიზნესი ვართ, რომელიც აი ამ ზუსტად ამ ნაკადების მართვას, რომელიც შემოდის უცხოეთიდან, ფინანსები პრაქტიკულად 20%, რომელსაც იხდის უცხოელი პაციენტი, მიდის ქართულ ფონდში შენთვის, რომელიც ეხმარება საქართველოში უშვილო წყვილებს. თქვენ დაარსებულია ეს ფონდი? ჩემ დაარსებულია ეს ფონდი და ძალიან მინდოდა, რომ ეს ყოფილიყო. მე ძალიან ბევრჯერ დავწერე. და ეს ფონდი აკეთებს უკაცრავად, ბარემ ეგრეთან წილ. ეს ფონდი აკეთებს მე თანადაფინანსებას. თანადაფინანსებას. ანუ ფაქტიურად ფული ტრიალდება უკან. კი, ქართული პაციენტის. მათ ვისაც ხელი ბოლომდე არ მიუწევა. ვისაც ხელი ბოლომდე არ მიუწევა, დიახ. 3000 ლარამდე ვისაც აქვს შემოსავალი, მათთვის 50%-იანი დაფინანსება არის. ფონდი შენთვის. ფონდი შენთვის და ჩვენ ყავს 30 პაციენტი, რომელიც 100%-ით დავაფინანსეთ. ესენი არიან უმწეოს სიაში. რა თქმა უნდა, 100%-იანი შედეგი. იცით, გითხრათ, 81 ბავშვია უკვე დაბადებული ამ ფონდის სახმარებით. დიახ. კიდევ არის 67 ქალი ორსულად და მე იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი ბავშვი დაიბადება კიდევ. ანუ ეს ფონდის ბენეფიციარი? და ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ. იცით რატომ? ადრე ონკოლოგიაც არ ფინანსდებოდა საქართველოში, მაგრამ დღეს ფინანსდება. ლეიკემია ფინანსდება, ბავშვთა ონკოლოგია ფინანსდება. შესაბამისად, თუ ჩვენ შევძელით, იცით, ყოველთვის სახელმწიფოს თხოვთ, რომ გაგვიკეთეთ, ჩვენ გვინდა და ჩვენც დავიწყეთ და დავდეთ პირველი აგური და ვნახოთ, იქნებ. რა არის კლინიკა 2 წლის თავზე და რა იქნება კლინიკა 2 წლისში? დღეს არის, მე ვფიქრობ, წარმატებული კლინიკა, რომელმაც ის შედეგი დადო, რასაც ჰქვია სოციალური პასუხისმგებლობა. გარდა ამისა, ჩვენ ვატარებთ კონფერენციებს, რადგან ეს არის სერვისი, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია და მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჟორდანიას ინსტიტუტს, რომელმაც მე ძალიან ბევრი მოცანდა და მასწავლა და ძალიან ბევრი ჩადო ჩემში. ცოტნე თვალსაზრისით გამიშვა და ტრენინგები ჩამიტარა და ეს საკმაოდ ძვირადღირებული სერვისია ყველგან, სადაც ვიყავი. მე არ ვთვლი, რომ ბევრი სტუდენტი, რომელიც დღეს სწავლობს და შეიძლება უნდა ამ სფეროში მოხვედრა, შეძლებს და ამ ყველაფერს გაივლის საკუთარი ძალებით. აქედან გამომდინარე, მე ძალიან მინდა, რომ არა მარტო იმაზე ვიზრუნოთ, რომ უშვილო წყვილებს დავეხმაროთ, არამედ მომავალ თაობაზეც ვიზრუნოთ, რომ ტრენინგი ჩავუტაროთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ კონფერენციებით დავიწყეთ. ეს იყო პირველი კონფერენცია, რომელიც ჩატარდა 2020 წელს და ვთქვით, რომ ყოველ წელს ჩატარდება ასეთი კონფერენციები და ვორკშოპი, ანუ რომელიც ტრენინგს ჩაატარებს აგრეთვე და უფასო იქნება ყველა ქართველი საქართველოს მოქალაქესთვის დასწრება. ნამდვილად რეგისტრაცია უფასოა, დღევანდელ დღესაც უფასოა. ჩამოდის საკმაო, ესე იგი, თურქეთი, გერმანია,
ისრაელი, ამერიკა, ნაწილი ჩამოდის, აგრეთვე არის რუსეთი, უკრაინა, ყაზახეთი, ლატვიის, ბალტიისპირეთის, ანუ 4 პრეზიდენტი იქნება რეპროდუქციული ასოციაციების. Ну, სამწუხაროდ ევროპის ქვეყნები უფრო ჩაკეტილია და ლოკდაუნში უფრო სერიოზულად არიან. Მინდა გითხრათ, რომ ნაწილი ევროპის ქვეყნებში აკრძალული ცალი. Да, ანუ ჩვენ წითელი ზონა ვართ მაინც და ვერ ჩამოდიან. შესაბამისად, ну, დღეს გვაქვს საშუალება, რომ ოფლაინ, ონლაინ платформазе, ანუ გავიდეთ სრულად და ჰიბრიდული იქნება, ხო? კი, ჰიბრიდული იქნება, აუცილებლად 50 ადამიანის დასწრების უფლება გვაქვს ისეთ ზონაში, თან კარგი დარბაზია, სადაც დაცულია ყველა ეს რეგულაცია. შესაბამისად, სტუდენტებს, რეზიდენტებს აქვთ საშუალება მოისმინონ ისეთ სპიკერები, როგორც არის რობერტ ფიშერი მაგალითად და ანუ ამერიკელი წამყვანი კლინიკების დეპარტამენტის ხელმძღვანელები. ბიზნესი წარმატებულია, ინდუსტრია ვითარდება. ბიზნესის წარმომადგენელი საუბრობს კეთილმყოფელ სარეგულაციო საკანონმდებლო გარემოზე. არის თუ არა ინტერესი მომავალი თაობიდან, რომ ჩაერთონ, ისწავლონ, დახელონდნენ? ამას გეკითხებით როგორც პრაქტიკოსსაც და მეორე მხრივ როგორც მათ შორის ლექტორსაც, რომელიც ხშირად უზიარებს საკუთარ ცოდნას. მოდის თაობა, რომელსაც ეს აინტერესებს, რადგან მათ პერსპექტივა დაინახეს? მე პირველი რომ ძალიან მიხარია, რომ საერთოდ უნივერსიტეტში, ანუ აკადემიაში ვასწავლი, ვარ მიმართ პათოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი, პროფესორი ვარ და შესაბამისად მეორე კურსიდან ვიცნობ ბავშვებს. ანუ მოდიან თავიდან, ვე როგორები არიან. ნამდვილად განსხვავდებია ჩვენგან, ჩვენ სხვანაირები ვიყავით ნამდვილად, მაგრამ ჩვენ ის პერიოდიც არ ქონდა, როგორც მათ აქვთ საშუალება. ინტერნეტი, ხო, ანუ ძალიან დიდი ძალაა ის, რაც დღევანდელ დღეს მათ შეიძლება ყველანაირი ინფორმაციაზე, რაზეც ჩვენ პრაქტიკულად არ ქონდა ნამდვილად. ვარჩევ ყოველთვის სტუდენტებს ნახულობ, ანუ როგორ სწავლობენ, როგორ მიდიან და არა, ყოველთვის ვიცი, ვესაუბრები მათ ყოველთვის და ასე ვიცი რა უნდათ. მომავლისთვის ნახეთ, მეორე კურსზე არასოდეს არიცი და მესამე კურსზე რა გინდა. მაგრამ მე ვასწავლი ყველა ორგანოთა სისტემას. შესაბამისად, ყოველთვის ვეუბნები, მოდი ავარჩიოთ რა გინდათ და მოვახსენოთ ის რაც გინდა. კი. და ამიტომ მაქვს საშუალება რა უნდათ. მე, როდესაც მივდივართ კლინიკებში, ხო, ხშირად მე მაგალითად მინდოდა თავიდან გინეკოლოგია, მაგრამ როდესაც სამშობიაროში მოვხვდი, მეც ვიმშობია რენ ქალთან ერთად, შესაბამისად ვთქვი, რომ არასოდეს არ ვიქნები ის კლინიკის. თუმცა ნამდვილად შორს არ წავსულ ვარ. და როდესაც შემოთავაზება მქონდა პირველად, ეს ბატონმა გია ცაგარეშვილმა შემოთავაზა, ვინც პირველი იყო ინვიტრო განაყოფიერებაში და ვთქვი, რომ რატო მე მაქვს ჩემი სფერო, ვარ პათოლოგანატომი, ვარ მორფოლოგი, მაქვს უკვე ჩემი სპეციალობა და არ მინდა. მე უბრალოდ არჩევანის უფლება არ მქონდა და ბატონმა არჩევნა პირდაპირ დამსვა ემბრიოლოგიაში, დიახ, ხომასურში. და მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, რადგან დღევანდელ დღეს ნამდვილად აუცილებლად და ის არის წამყვანი ჩვენი დღევანდელი კონფერენციის, რომელიც 12-ში გამართება და ეს არის ფანტასტიკური სფერო, რომელშიც გარდა იმისა, რასაც ჩვენ საუბრობთ დღეს, ბიზნესზე, ფულზე, ინვესტიციაზე, მოდინებაზე, რაღაცა სიცოცხლე, ეს არის ახალი სიცოცხლე. ჩვენ გვაქვს საუკეთესო პროდუქტი, რომელსაც ვერავინ ვერ შეედრება მსოფლიოში.